Kahigalodze zina sarchevno kampaniyas ganagzobs. Andredis shtabshi dges skolis 10 pedagogi ramdenimer kinigzelis andredis munitsipalitetis kamgeobis tanapshomlebi da ekimebi mividnen. Mat kartulotsnebas mkhardachera gamouts'qades. Ადამიანებმა, რომლებმაც დღეს უკვე ღია დააფიქსირეს თავისი აზრი ქართული ოცნების მიმართ მხარდაჭერა. Მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი რიგები კიდე უფრო გაიზრდება ხვალზე. ჩვენ ამ ორ დარჩენილ კვირაში კიდე გავაერთიანებთ. Ერთ მუშტად შევკრათ მთელ საქართველოს. მე ეს გადაწყვეტილება მაშინ მივიღე, რაც რო ჩემ სოფელში ზონდერ ჯგუფების ბრიგადები მოვიდნენ და ჩემი სოფლის მოსახლეობა ისე გამილახეს, ისე მიცემეს, რომ ვითომდაც ესენი ყოფილიყვნენ არარაობა, არა ხალხი.